კიბერუსაფრთხოების სპეციალისტები შეიძლება კარგი კიბერდამნაშავეები გახდნენ მათ სკილებიდან გამომდინარე. Potentiurat ვერ ვიტყვი, ანუ იდეაში ყოველთვის არის ხომ ეს მიღებული ტერმინებია, ხო, რომ ჰაკერები, თეთრქუდიანი ჰაკერები არიან ისინი, ვინც დაცვაზე არიან ორიენტირებული, შავქუდიანი ჰაკერები არიან, ვინც პირიქით დამნაშავეები არიან და რეალურ ჰაკერებს რასაც ეძახით და ნაცრისფერქუდიან ჰაკერებს ეძახი კლასიკური ტერმინი ასეთია, რომ ის ხალხი, ვინც ცხოვრების რაღაც ეტაპზე ორივე მხარეს იყო. ანუ კიბერდამნაშავეობიდან კიბერუსაფრთხოების სპეციალისტად გარდაქმნა ერთია, მაგრამ შეიძლება იყოს მეორე. როგორც წესი, ადრე პირველი ხდებოდა ხოლმე, კარგი სპეციალისტი დგებოდა მას მერე, რაც რაღაცა ყველა იმ ეტაპს გაივლი და თუმცა დღეს ეს მსგავსი რაღაცები ძალიან რთულია. ეხ საუბარი მე მაქვს 90-იან წლებზე, როცა ზოგადად ინტერნეტი არ არის პოპულარული. ანუ ინტერნეტში ონლაინ ფინანსური ტრანზაქციები არ ტრიალებს საერთოდ, ონლაინ სივრცე გასართობია და იქ რამდენიმე რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი ჰაკერი, მათ შორის აი კევინ მიტნიკი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, რომელიც 5 თუ 6 წელი იჯდა ციხეში იმის გამო, რომ კიბერდანაშაული ჩაიდინა და ბევრი დანაშაული ჰქონდა და ერთ-ერთზე რომელსაც დაიჭირეს იჯდა და როდესაც გამოვიდა მიტნიკ სეკიურიტი ჰქონდა მას უსაფრთხოების მიმართულებით კომპანია, რომელსაც პირდაპირ ამიტყიდა თავის სახელით ტყიდა, რომ ეს მე ვარ. თუმცა დღევანდელ დღეს ეს გართულებულია, იმიტომ რომ ერთხელ თუ რაღაც კრიმინალური წარსულის რაღაც კრიმინალური რეკორდი თუ გაგდა სადღაც შენი სახელი გვარი დაფიქსირდა, ძალიან რთულია მერე იმ ადამიანს დიდი კომპანია და კორპორაცია ენდოს. დობის მოპოვება ეს ერთი და მეორე მხრივ უკვე ვთქვათ დანაშაულის სიმძიმეც ისეთია ხოლმე რა. ეხა თუ რაღაცა მარტივ ბავშვ გადაცდომაზეა საუბარი, შეიძლება ნაკლები პრობლემა იყოს, მაგრამ როდესაც ვიცით რომ ადამიანმა ორჯერ სამჯერ რაღაც კონკრეტული ფინანსური ინსტიტუტიდან თანხები მიითვისა, ასევე ფინანსური ინსტიტუტი რატო დაუძახებს მის უსაფრთხოებაზე. თუმცა აქაც რა თქმა უნდა პლუსი მინუსები არის და ვიღაცა შეიძლება ეს ერჩივნოს და თუმცა ამის რა თქმა უნდა გახმაურება არ ხდება და ის რომ ვიღაცისგან რჩევას იღებს რომელიმე დიდი კორპორაცია და ეს ვიღაცა სრულად სრულად არ არის რაღაც თუნდაც MIT დამთავრებული კრიპტოლოგიის კურსებ გავლილი და ასე შემდეგ წარმატებული წარჩინებული სტუდენტი, ეს შეიძლება ჩვეულებრივ უბრალოდ ამ ყველაფრის აფიშირება მათ შორის თვითონ კომპანიაშიც კი ხშირად არ არის ხოლმე სასურველი, რომ იქ დირექტორები, სამთავრობო საბჭო ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს დასვავს, როცა კონკრეტულ მომენტში შეიძლება სწორიც იყოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პრაქტიკული გამოცდილება ვისაც აქვს, მისგან გინდა რაღაც კონკრეტული. ჯერ ჯერების მიღება შეიძლება იყოს კარგი, ხო?